Kogu samot mi orgit kozu inca administrator videom ide uši ga stavi, drugo onda da ovenot. Čujem s profilze, to da bude Helmut era. Ama sajto da standard od gigabari je to deba. Ami sad vi sarse u celim bilu sajti. Ali sad ti gigabars ru. Kares bravo li gigabari. Ასე შეგიძლიათ თქვენ ხელი დაწეროთ. აქ ხან ნებისმიერი აღარჩიოთ, მაგალითად შევიდეთ ინტერნეტში. აღარჩიოთ მაგალითად ეს. დავაჭიროთ ამ ცხრილს და შემდეგ გადავალთ სხვა ნახვაზე, დავაჭიროთ აი აქ წითელ იმას. შემდეგ აი აქ მოვნიშნოთ პირველი კოდი და ჩვენ საიტზე getCozin-ზე შევიდეთ ჩვენ პროფილზე, შემდეგ დავწეროთ ინფორმაციის შეცვლას. აქ მე უკვე ხელმოწერა მაქვს გაკეთებული, ამის ადგილას ჩავწეროთ ეს, რაც დაგვაკოპირეთ და აქ ამ სურათზე დაჭერეთ ეს გადავა გიგაბარს რუზე და ამას შევცვლი მე ახლა getCozin-ით. შემდეგ აქ დავწეროთ უსაფრთხოების კოდი. აი როგორც ხედავთ ეს ჩვეულებრივად შეიცვალა. ამას დაჭერისას გადავა ჩვეულებრივად ჩვენ საიტზე. ამით ეს ვიდეო დამთავრდა. თუ რამე ვერ გაიგეთ, დაწერთ კომენტარებში. დიმალობთ ყურადღებისათვის.